Sahatlo concert is with Ukatit Miss Oloperim Zadarist Pilish, Gala concert, Oddatat Madekember, Tavisu Plebis Moedan Zeriz, Koshgai Marteva. Special Redamotajabuli Senisat Robocos Rule Debasenis, Mohat was Amto Tapshi designer of Mushaube. His Momher Lebiki with Gala concert Chimdamiron Monatiloba General Repetitias Gadian. Ahalitl is Rames Tavisu Plebis Moedan, the special root Mutrobul Grandiosul Senna Zetmanis, and Stratiswars Polish Shetlian Sargat's early program is Mihadit, Hondizeba Ornazelianik Nebakatel Momher Lebi, Irul Mokmedabashi Kala. Nina, ეს იქნება სანახაობრივად შთამბეჭდავი კონცერტი, ნამდვილი შოუ, თავიდან ბოლომდე ცოცხალი შესრულებით, ინსტრუმენტალური ბენდების მონაწილეობით, სულ 4 სცენა მონტაჟდება თავისუფლების მოედანზე, ვარსკვლავები სპეციალური ლიფტით ავლენ სცენაზე, შემდეგ გაივლიან უკვე გვირაბს, სადაც წინ უჩვეულო სანახაობა გველის, რაც თავარია უზარმაზარი მონიტორი დამონტაჟდება სცენასთან და თვითოული ნომერი იქნება გაფორმებული სპეციალური კლიპით, ბუნებრივია Ferwerkis Galeshe, Dre Archivlis, Sagamo Archivlis, Ferwerkis Galeshe, Zusta Tormet Sadze, Achalis Dad Goma, Sakartoloshe, Grandiozul Ferwerk, Itagnishnawen. Ეს იქნება ერთ-ერთი საუკეთესო შოუ, რაც ჩატარებულა საქართველოში, იმიტომ რომ მაქსიმალური დატვირთვით მუშაობს ყველა ის ადამიანი, ვინც ამ შოუზე, ვინც ამ შოუში მონაწილეობს და ასევე ვინც ორგანიზებას უკეთებს საორგანიზაციო მხარეს. ძალიან დიდი მონდომებაა თვითონ მომღერლებისაც, იმიტომ რომ მათ ძალიან დიდი პასუხისგებლობა აკისრიათ. Უნდა იმღერონ ცეკონც ან რითმული სიმღერების შოუს თანხლებით, კოსტუმირებულია ეს ყველაფერი და ძალიან საინტერესოა. So იქნება, იქნება ბევრი სურპრიზი, იქნებიან ახალი სახეები, იქნებიან ძველი სახეები ახალი სიმღერებით. Gala concertში მონაწილეობას იღებენ ქართული ესტრადის ვარსკვლავები. Ეს იქნება ორნაწილიანი კონცერტი. Პირველი ნაწილი დაეთმობა ქალაქურ სიმღერებს, მეორე ნაწილში კი უკვე პოპულარულ სიმღერებს და ჰიტებს შეასრულებენ ვარსკვლავები. Ეს იქნება კოსტუმირებული შოუ, იქნება პრემიერები, ასე რომ ჩვენ მოვისმენთ ისეთ სიმღერებს, რომელიც ჯერ არ მოგვისმენია. განწყობა ძალიან კარგია, ცოტა ყოველთვის კონცერტის წინ მაინც ნერვიულობთ, იმიტომ რომ ყველაფერი იქნება ცოცხალი შესრულებით. Ვიმღერებთ იმ სიმღერებს, რომელიც უკვე ხალხმა შეიყვარა და ჰიტები გახდა და ყველამ იცის. Ამიტომ ძალიან გვიხარია, რომ ხვალ ერთად, ხალხთან ერთად შევხვდებით დამდეგ ახალ წელს და იქნება ძალიან ლამაზი და თბილი საღამო. ჩემი სიმღერა არის რომარცხილაძის ძველი სიმღერა მუხამბაზი, რომელიც გაკეთდა აბსოლუტურად ახალი არანჟირებით ინგლისურ ტექსტზე. ქვია Baby I'm loving you და საკმაოდ ცეცი საახალწლო განწყობა მოაქვს. მიუხედავად იმისა, რომ არის ნელი, რაღაცა ვალსის ტიპის, ექნება არაჩვეულებრივი დადგმა, რომელიც მე ძალიან მომწონს. იცეკვებენ მამაკაცები ჩემს გარშემო. Ako getqit rom usaptqobis gansakutrebuli zomebi ikneba miqebuli ak 31 dekembers tituli adamiani shemoqdeba usaptqobis miznit sakhalkho zeimi tavisuflebis moedanze 31 dekembers ustet 11-is nakhvarze daiqeba. Nino